ზეთში გამომცხარი პური და მეზობლების მიერ მოწოდებული კერძი ასეთია კასპში მცხოვრები ნიპარიშვილების ყოველდღიური ყოფა. გაჭირვებაში მცხოვრებს სოციალურად დაუცველებს, იმედი აქვთ, რომ ახალ წელს მაინც ექნებათ კვების განსხვავებული რაციონი. აპირებს თუ არა საახალწლოდ კასპის მუნიციპალიტეტის მერია დახმარებების გაცემას, სიუჟეტში ნახავთ. Ნიგოშ და სწავლაპური ჭამეს და დღესაც. მაკარონი არა გვაქვს ელემენტარული, მოხრკო და ჭამოს. ყველაფერი ერთიანად გამოგველია. არაფერი არა გვაქვს, ეს არის ჩვენი საკვები მარტო. ხან რომელი მეზობელი მომატვრის ქვებით გაკეთებულსა და ხან რომელი. ახალი წელი კასპში მცხოვრები ნიპარიშვილებისთვის ისევე ჩაივლის როგორც სხვა დღე. ამბობენ, რომ საახალწლო სუფრას გაჭირვების გამო ვერ გაშლიან, რადგან მცირე შემოსავლის ნაწილს ბინის ქირაში იხდიან, ნაწილს კი სხვა საჭიროებებზე მოიხმარენ. სოციალური დახმარების იმედად დარჩენილებს ხშირად საკვებს მეზობლები უნაწილებენ. ამ ერთ ოთახში დედა, მამა და სამი მცირეწლოვანი ბავშვი ცხოვრობს. მის საშუალებას არ მაქვს ახალ წელს, რომ 1 კილო კონფეტი უყიდო და რაღაცა გაუკეთო. არანაირი, არაფრის საშუალება არ აქვს. სოციალური სუვალებში მიდის, ამათ საჭმელში ჩასაცმელი ფეხზე არ აქვს. სკოლაში რო ჩაიცვანა წავიდნენ, ბევრჯერ მშვიდები წასულან, ბავშვი პირველ კლასში წელს მივიდა და მეტი წელი სასახლეა, ვერ დამი, რომ შიერი ვერ აზრებს. თავისთავისე ბახში გონი, იქავ ჭამდი დედა და აქ რატო არ ავჭამო. შობას ახლა 7-7 წელს ახდება ოქროს დაბადების დღე რა, ახლა ვერ გაუკეთებ ვერაფერს. საკვების პრობლემა მეტი წილი ჩემ ოჯახში საერთოდ იმ თავიდან ამ თავამდე თანხასაც ვერ ხან ისი არის, რომ ქირას ვერ ვიხდი, ვერ მივცემი, ახლა ამთვის ქირას ვერ მივცემ, იმ თვეში ორივეთვის ერთად უნდა მივცე. არ მაპატიებს ხაზინი, თუ არ მივეცი, მაშინ ბინა უნდა დამაცლებინოს. რომ ჩემი შვილებისთვის 1 კილო მაკარონი და ბრინჯიც რა ბევრს ნიშნავს ამათვის. გამეხადება, რომელი ძალიან გავახარებ. გაახარებენ ჩემ შვილებს. ახალ წელს ტკბილეულისა და განწყობის გარეშე შეხვდება იამზე ციკლაური. მარტო ხელა დედა ორ მცირეწლოვან შვილს ზრდის და სოციალური დახმარებით ცხოვრობს. აქვს ვალები მაღაზიაში და საახალწლოდ მეტი პროდუქტის ნისიად გამორთმევას აღარ აპირებს. იგი ხელისუფლებას დახმარებას თხოვს და იმედოვნებს, რომ საახალწლოდ ტკბილეულს მაინც მიაწვდის ვინმე. Все, картофель და მაკარონი რაც უფრო მწირდება. ცხანაიათ ვერ ვახერხე. სხვა საკვები შეძენაც ვერ ვახერხე? Да, ისე ნიშიადებში და გამიხადება მელიათ დამეხმარება, ახალ წელს დავწერ და ბასოს გავახარებ მაგით. სოციალურად დაუცველებს საახალწლოდ დახმარებას კასპის მუნიციპალიტეტის მერია არ გაუწევს, რადგან როგორც მერიის სოციალური სამსახურის ხელმძღვანელი დალი დავითაშვილი ამბობს, 2021 წელს გამოყოფილი 1 მილიონ ლარზე მეტი გაჭირვებული მოსახლეობის დასახმარებლად უკვე გახარჯეს. ამიტომ ისინი კეთილი ადამიანების იმედად რჩებიან. საახალწლო არ აგვაქვს სოციალურად დაუცველი სტატუსის მქონე ოჯახებზე. გვაქვს რა ქვია დახმარება სოციალური და ჯანდაცვის კუთხით. ფაქტიურად 23-ე მუხლით შეუძლია ისარგებლოს ყველას, ვისაც აქვს სოციალურად დაუცველი სტატუსი, მაგრამ განსაკუთრებულად გვაქვს ორი მუხლი მეხმარებით მედიკამენტებით, ჩამონათვალება აქვს რამოდენიმე დაავადება მედიკამენტებით მეხმარებით 250 ლარი ერთჯერ და წელიწადში. მიმდინარე წელს გამოყოფილი იყო რა ქვია 995000. დაიბადა წლის ბოლოს 30000 კიდევ. სოციალური მომსახურების სააგენტოს ოფიციალური მონაცემებით კასპის მუნიციპალიტეტში საარსებო შემწეობას 2623 ოჯახი იღებს. მიღებულ დახმარებას აღნიშნული ოჯახები თვიდან თვემდე კომუნალურების გადასახადებში, წამლებსა და საკვების ხარჯებში ანაწილებენ, რაც ნიშნავს იმას, რომ მინიმუმ ამდენივე ოჯახისთვის ახალი წელი არ დადგება.